თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია ვახტანგ ხმალაძე, ბატონო ვახტანგ, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. და ჩემი პირველი შეკითხვა შეეხება ლაშათორდიასთან შეხვედრას. ლაშათორდია აცხადებს, რომ ის შეხვდა თქვენი ჯგუფის წარმომადგენლებს. ლაშატოღუშმა განაცხადა, რომ მსგავს შეხვედრას ადგილი არ ქონია. ბოლოს შედგა შეხვედრა თუ არა? მე ჩვენი ჯგუფის წარმომადგენლებთან რომ არანაირი შეხვედრა არ ყოფილა, მე შემიძლია სრული პასუხისგებლობით გითხრათ. ასე რომ ვის შეხვდა, ალბათ მას უნდა გითხოთ. კარგი, ბატონო ვახტანგ, არის თუ არა თანხმედრა თქვენს მიერ მომზადებულ კანონპროექტების უპროსწორად პაკეტსა და იმ ინიციატივას შორის, რომლის შესახებაც არც ისე დიდი ხნის წინ დავით ბაქრაძე მისაუბრავ გულისხმობ მედია მფლობელებისა და მედია ფინანსების გამჭვირვალეობას. რამდენად არის თანხმედრი ეს წინადადება და თქვენს მიერ შედგენილი კანონპროექტების პაკეტი? ზუსტად ვერაფერს გეტყვით, იმიტომ რომ ჯერის კანონპროექტი არავის უნახავს. ხელისუფლების მიერ შედგენილი კანონპროექტი. არა, იყო ინიციატივა და ორ დღეში იქნება რამდენთან შემთხვევა. ხო, მაგრამ ჯერ არ ვინახავს, ამიტომ ზუსტად ვერ გეტყვით მეთქი. მაგრამ იმ განცხადებებიდან რაც ითქვა, მე შემიძლია მხოლოდ იმ დასკვნის გამოტანა, რომ იქ საუბარი იქნება მედია საშუალებების მაუწყებლების, ლიცენზიის მფლობელების, მესაკუთრეთა გამჭვირვალობის თაობაზე. ფინანსურ გამჭვირვალობაზეც რამდენადაც მივახსოვს, არ თქმულა არაფერი და ფინანსურ გამჭვირვალობას კი თავისი მექანიზმები აქვს და ჩვენს პაკეტში, კანონპროექტა ჩვენს პაკეტში ის რაც მედია შეეხება, იმ ნაწილში არის საუბარი რამდენიმე მნიშვნელოვან თემაზე. ერთ-ერთი გახლავთ საკუთრების ძირითადი კანონპროექტი არის ორი. დიახ. და დანარჩენი ექვსი ეს არის უფრო გამომდინარე, რასაც ამ კანონებში შეტანილი ცვლილებები ითხოვდა, აიქიდან გამომდინარე კიდევ 6 კანონში შეტანილი ცვლილებები. ეს არის საკუთრების გამჭვირვალობა, მედია საშუალებების საკუთრების გამჭვირვალობა. ეს არის მედია საშუალებების საქმიანობის ფინანსური გამჭვირვალობა, რომელიც მოიცავს არამხოლოდ იმ შემოსავლებს, რომელსაც იღებს მედია საშუალება, ინვესტიციებს მოიცავს, წარმომავლობას მოიცავს იმ თანხებისას, რაც იქ არის. ეს გამჭვირვალობა უზრუნველყოფილი უნდა იქნეს ერთი იმითი, რომ საბუღალტრო აღრიცხვა უნდა იქნეს გატარებული ბუღალტრული აღრიცხვის საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად, ხოლო ფინანსური ანგარიშგება ასეთივე სტანდარტი არსებობს, ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტი არსებობს აი ამ სტანდარტის შესაბამისად, რომ აუცილებელი იქნება აუდიტის ჩატარება სწორედ ამ სტანდარტების შესაბამისად, ამის გამოქვეყნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გარდა ამის ეს ეხება ლიცენზირების საკითხებს, მაუწყებელთა ლიცენზირების საკითხებს. იქ არის რამდენიმე ჩვენი აზრით აშკარად უსამართლო და გაუმართლებელი ნორმა, რაც ეს არის, ანუ გამარტივების გზით და უფრო ასე ვთქვათ ამ ლიცენზირების ლიბერალიზაციის გზით მივდივართ ჩვენ. გარდა ამისა ეხება კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წევრთა ინტერესთა კონფლიქტების წრის გაფართოებას. ანუ საკმაოდ ბევრი არის ესა და გარდა ამისა მეორე ნაწილი ჩვენი კანონპროექტებისა ეს გახლავთ ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, როგორიც არის საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა. ბატონო ვახტანგ, ვიდრე უფრო კონკრეტულად გადავიდოთ აი ამ საკითხებზე, რომელიც თქვენ ახლა ჩამოთვალეთ, მინდა გაგაცნოთ განცხადება, რომელიც გუშინ პავლე კუბლაშვილმა გააკეთა. უბრალოდ თქვენ ალბათ ხსმენიათ უკვე ამ განცხადების შესახებ, უბრალოდ გავიმეორებ მაყურებლისთვის. მედია ექსპერტების საინიციატივო ჯგუფის მიერ შემუშავებული კანონპროექტი 8 მიმართულებას მოიცავს. მაშინ, როდესაც პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება და შეთავაზება მხოლოდ მედია მფლობელების გამჭვირვალეობას ეხებოდა. ასეთი განცხადება გააკეთა გუშინ პავლე კუბლაშვილმა. ჩემთვის საინტერესოა, დათანხმდება თუ არა საინიციატივო ჯგუფი დაჯდეს მოლაპარაკებებზე და განიხილოს ეს საკითხები უმრავლესობასთან ერთად. იმ შემთხვევაში თუ უმრავლესობა თავის მხრივ არ დათანხმდება, განიხილოს გარდა მედია მფლობელების ვინაობისა სხვა საკითხები, რომლებიც მომზადებული გაქვთ თქვენ კანონპროექტებში. აი ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოხდეს გატანა? მიზანი ხო ვახტანგ, ჩვენთვის თვითმიზანი არისო აი ამ კანონპროექტების მომზადება და მაინც და მაინც 8 კანონში ცვლილებების შეტანა. აქვე მინდა გითხრათ, რომ 8 მიმართულება არ არის. მიმართულება არის 2. ერთი ეხება მაუწყებლობას, მეორე ეხება საჯარო ინფორმაციას. ეს ორია მიმართულება. და როგორც მოგახსენეთ, ორ ძირითად კანონში შედის ცვლილება, ზოგად ადმინისტრაციულ კოდექსსა და მაუწყებლობის შესახებ კანონში. სხვა დანარჩენი არის გამომდინარე ამ კანონებიდან. ეს ერთი. ახლა მე მინდა სრული პასუხისგებლობით განვაცხადო, რომ თუ ჩაიწერება მხოლოდ ის ნორმა, რომ მედიის
მედია საშუალების საკუთრების, თქვა, წილის მფლობელი თუ აქციების მფლობელი უნდა იყოს ზუსტად დასახელებული და მეტი არაფერი თუ არ ჩაიწერა, ისევე უცნობი დარჩება ჩვენთვის, ვინ არის რეალური მფლობელი, როგორც დღეს არის ეს უცნობი. ეს არის უზრუნველყოფს თქვენი აზრით, რა უზრუნველყოფს რეალური უზრუნველყოფს ერთობლიობა ნორმებისა. ანუ იქ უნდა იყოს საკუთრების გამჭვირვალობის შესაბამისი მუხლი, ფინანსური გამჭვირვალობის შესაბამისი მუხლი, ინტერესთა კონფლიქტების შესაბამისი მუხლი და ყველაფერი ეს ერთობლივად უკვე უზრუნველყოფს მედია იმას, რომ ერთი პირის ხელში არ მოხდეს მედია საშუალებათა კონცენტრირება, რამდენიმე საშუალების კონცენტრირება, დღეს ამის შესაძლებლობა არის. ეს ერთი. მეორე, ცნობილი იყოს ფული საიდან მოდის. აი მე რამდენიმეჯერ ვთქვი სხვადასხვა გადაცემებში და ახლაც გავიმეორებ. მაგალითად, ყველასთვის ცნობილია, რომ ფორმალური მესაკუთრე, ფლობელი, იმ მაუწყებლობისა, რომელსაც ჰქვია რეალ ტივი, არის ვინმე იაპაიჯაძე. სულ ბატონ დავით პაიჯაძესთან რადიო გადაცემის დროს ჰქონდა ამ თემაზე საუბარი. მაგრამ არაფერი არ არის ცნობილი იმის შესახებ, თუ რა ფინანსებით მოხდა ამის დაფინანსება. ამის შეხვდა, ხა ტელევიზიის შეხვდა, იაფი რომ არ არის, ყველამ კარგად ვიცით. როგორი იყო ამ დაფინანსების წარმომავლობა? ხომ არ იყო ეს დაუსაბუთებელი ქონება? დღეს როგორ რა ფულით მაუწყებლობს, თქვათ, რეალ ტივი? ახლა ცნობილია და შეყოლა შეულია ნახოს მარეგულირებელ კომისიაში, თუ როგორი იყო რეალ ტივის სარეკლამო მომსახურებიდან შემოსავლები. ეს იყო საკმაოდ დაბალი შემოსავლები და იმ ფულით ნამდვილად ვერ იარსებებს. ბატონო, ამიტომ ხოლმე ამის საწერე საკმარისი არ არის. მანდ უნდა იყოს მთელი რიგი ნორმებისა და თუ მხოლოდ ეს ჩაიწერა, რომ უნდა იყოს ცნობილი ის ფიზიკური პირები, ვისაც ეკუთვნით წილები, თუ მხოლოდ ეს ჩაიწერა, ეს იქნება ისეთ მხოლოდ ილუ შეცდომას შეყვანა საზოგადოებისა, რომ აი ამითი ჩვენ გამჭვირვალე გავხადეთ მაუწყებლები. არსებული კანონმდებლობა როგორ არეგულირებს იმ პრობლემებს, რომელზეც საუბარია თქვენს მიერ მომზადებულ პაკეტში? ვერ არეგულირებს თუ არ სრულდება, ბატონო ვახტანგ, სათანადოდ? რა არის უფრო პრობლემა? უფრო ამჟამად პრობლემა არის თვითონ კანონის ნორმა. მაგალითად, აი საკუთრების თავობაზე წერია ასეთი რამ, რომ განაცხადში თუ შემდგომ ინფორმაციაში სავალდებულოა მიუთითოთ, ვინ არიან ამ კონკრეტული მაუწყებლის წილის ან აქციების მფლობელი. და თუ ეს მფლობელი იურიდიული პირია, საკმარისია დღევანდელი კანონის მიხედვით ჩაწეროთ, რომ ეს ადგილის იურიდიული პირია. აი მაგალითისთვის, მაგრამ ზუსტად სახელები არ მახსოვს, თუ არ ვცდები, რუსთავი ორის წილის 70% მფლობელი არის რაღაც ტექსონები თუ რაღაც ეს ოფშორში რეგისტრები. ანუ ჩაწერილია ვინ არის ამ წილის მფლობელი, მაგრამ ვინ არის ეს ტექსონილიტი ლიმიტედი, ვინ არიან მისი მესაკუთრეები, ვის ეკუთვნით იქ წილები, აბსოლუტურად უცნობია. ანუ დღევანდელი კანონი არ იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ჩვენ გავიგოთ ვინ არიან ესენი. და ტექსონ ლიმიტედის შესახებ მხოლოდ ის არის ცნობილი, რომ ის რეგისტრირებულია მარშალის თუ ვირჯინიის კუნძულებზე, ეგრეთ წოდებულ ოფშორულ ზონაში, და წერია მისამართი, მეტი არა. თქვენს მიერ მომზადებული კანონ პროექტის მიხედვით როგორ იქნება ეს რეგულირებული? ანუ როგორ გავალთ რეალურად მედია მფლობელებს? ბატონო, ასე, რომ აღნიშნული უნდა იყოს ყველა ფიზიკური პირი, რომელიც პირდაპირ თუ არა, რომელსაც პირდაპირ თუ არა პირდაპირ ეკუთვნის წილი ან აქციები, ანუ მონაწილეობს მაუწყებლის საქმიანობაში. ეს რას ნიშნავს, რომ აი თუ დექსონ ლიმიტედია, მაგალითად, ცნობილი უნდა იყოს საერთოდ ვინ არიან დექსონ ლიმიტედის პარტნიორები, ან მეწილეები. თუ დექსონ ლიმიტედის რომელიმე მეწილი არის იურიდიული პირი, ცნობილი უნდა იყოს იმ იურიდიული პირის მეწილეები ვინ არიან. ანუ ბოლო ყველაფერი უნდა მივიდეს კონკრეტულ ფიზიკურ პირებამდე და გარდა ამისა. მაგრამ თუ იმ ოფშორში სხვა კანონმდებლობა და არ იძლევა ამას. მაგასაც ვუგახსენებ, და გარდა ამისა, აი ამ ფიზიკურ პირებს ვინ წილებს ფლობენ. ეკრებათ ის ვალდებულება, რომ წარადგინონ ფინანსური დეკლარაციები. ანუ მათ უნდა მიუთითონ თავიანთი შემოსავლები, თავიანთი ხარჯი და თუ აღმოჩნდება, რომ პირის შემოსავალი არის მიზერული, მაშინ რანაირად
დააფინანსა მან თქვათ ამ კომპანიის საქმიანობას. რაც შეეხება იმას, რომ ოფშორებში უცნობია, სწორედ იმიტომ, რომ ოფშორებში თქვენ ვერანაირად ვერ დაადგენთ რეალურ მესაკუთრეს. Ну, амас юридиულ ენაზე უწოდებენ ბენეფიციარ მესაკუთრეს. Ანუ ის, ვისაც ეკუთვნის სარგებელი იმ კომპანიიდან, ამას ვერანაირად ვერ დაადგენთ, თუნდაც დაგისახელონ იქ კონკრეტული სახელები და გვარები. იმიტომ რომ სახელები და გვარები დიდი ალბათობით იქნებიან ეგრეთ წოდებული ნომინალური მფლობელები. Ანუ პირები, რომელთაც სინამდვილეში არაფერი ეკუთვნით, სინამდვილეში მე იმ პირს გავურიგდი, აი მე და უთხარი, რომ შენ დასახელდი მესაკუთრედ, მე შენ ამისათვის გადაგიხდი წელიწადში ამდენ, სამაგიეროდ იქ რაც იქნება, მოგება თუ ხარჯი, ამას ყველაფერს მე გავწევ, მოგება მე ხარჯიც ჩემ კესერზე, ოღონდ შენ არ უნდა თქვა, რომ მე ვარ მესაკუთრე. Და ამას ვერ დაადგენთ, ვერასოდეს.